მოგესალმებით, ტია ჯიზე. შატილის გზაზე ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად მიკროავტობუსი 80 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა, რასაც მსხვერპლი მოჰყვა. თვითმხილველი, რომელიც ტრაგედიის ადგილზე ერთ-ერთი პირველი ჩავიდა და სამაშველო სამუშაოებში მიიღო მონაწილეობა, ამბები ჯისთან საუბრობს. შემთხვევის ადგილზე ხელში რომ ჩავედი, საშინელი სურათი დამხვდა. მიკროავტობუსი დაახლოებით 100 მეტრის სიმაღლიდან გადავარდა. მგზავრებიდან 17 ქალია, 3 მამაკაცი, 20-დან 1 კანადის მოქალაქე ყოფილა, რომელიც ზუსტად არ ვიცით, საიდან მოვიდა, მათ დაემგზავრათ თუ რა მოხდა. არაფერი ვიცით. Mercedes-ის სპრინტერის მიკროავტობუსი სისწრაფით მიდიოდა, შემდეგ მუშების გაჩერებულ და ცარიელ მანქანას დასჯახებია და ისიც გადაუგდია ხევში. ამ 20-დან 4 ცოცხალი ამოვიყვანეთ და ერთი მალევე გარდაიცვალა. მთლიანობაში 20 მგზავრიდან 3-ია გადარჩენილი. ერთი ქალბატონი იყო კონდაქტორი და მხოლოდ იმას ამბობდა მტკივა ნელაო. მგზავრებს შორის მცირეწლოვნები არ ყოფილან. ყველანი დაახლოებით 30 წლამდე ასაკისანი არიან. ბისუსთან ეს მოსახვევი სახიფათოა და ექსტრაპაცია რულით დაუშვებელია. ახლა მაშველები მუშაობენ ადგილზე. მუშების მანქანა ხევშია გაჩხერილი და ის ამოჰყავთ თოკებით. ამბობს თვითმხილველი ამბები ჯისთან საუბრისას. დაღუპულების შესახებ ერთ-ერთი ადგილობრივი სოციალურ ქსელში წერს. დღეს მეგობარმა მომწერა, ვიღაცა იძახდა, გავხედე და ახალგაზრდა გოგოები შემჩნენ ხელშიო. შენს მზეს უმზირებზე მითხრეს, ვიყიდითო. მეთქი გაატანე, თუ ეს ბედნიერს გახდით, გამიხარდება მეთქი. მეგობარმა, მეც ვუთხარი, თუ ძანგულით გინდათ, წაიღეთ თქო. ერთი წავიდა მოსაწყვეტად, მეორემ ფული მომიტანა და არ გამოვართვიო. რამდენიმე საათში კიდევ სხვა მოვიდა, ზუსტად იგივე სურვილითო. ახლა კი ვიგებ, რომ ის ბავშვები იმ მზეს უმზირებზე, მთაზე და შატილზე შეყვარებული სიცოცხლით სავსე ახალგაზრდები მიკროავტობუსით ხევსურეთის გზიდან გადავარდნენ. წერს სოციალურ ქსელში დაიაური მარგარეტი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერე და არხირეთ, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. Да лайкет, да газиарет.